ეთერში ახალი 12-ზე პირველი დღე ოპოზიციის გარეშე. მერვე მოწვევის პარლამენტის პლენარულ სხდომას დღეს პირველად არესტრებიან ნაციონალების სხდომაზე კი დღეს ბიუჯეტს განიხილავენ. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ეს არ არის ბოიკოტი და ამ ეტაპზე ქვეყანაში უფრო საინტერესო და მნიშვნელოვანი მოვლენები ხდება, ვიდრე ქვეყნის ბიუჯეტია, ამიტომ მათ არ სურთ ბიუჯეტის შესახებ რამის მოსმენა ამ ეტაპზე. გარდა ამისა, პარლამენტში დღეს სახალხო დამცველის კანდიდატს აცელიან. პარლამენტში მიმდინარე მოვლენებს ჩვენი კორესპონდენტები აშუქებენ. თამარ ჩიხლაძე გვერდობა ახლა პირდაპირ ეთერში ქუთაისიდან. თამარ გისმენთ. Დიახსოფო მოგესალმებით. დღეს პარლამენტში დაგეგმილია ბიუჯეტის საკომიტეტო განხილვა ჯერ კიდევ გუშინ დაიწყო, თუმცა დღეს 6 კომიტეტის სხდომაა დაგეგმილი, რომელსაც როგორც შენ უკვე აღნიშნე, არესტრებიან უმცირესობის წარმომადგენლები. ჩვენ ვესაუბრეთ ფინანსთა მინისტრის მოადგილეს დათო ებრალიძეს, ასევე უმრავლესობის წარმომადგენლებს. ისინი ამბობენ, რომ არ შეიქმნება გარკვეული პროცედურული პრობლემები, რადგან უმრავლესობას აქვს შესაბამისი რაოდენობა დეპუტატების, რომ შედგეს კვორუმი კომიტეტის სხდომაზე, თუმცა მაინც სამწუხაროა, რომ ბიუჯეტში არ აისახება უმცირესობის წარმომადგენლების შენიშვნები და მოსაზრებები, როგორც ზაქარია ქუცნაშვილმა განაცხადა, ეს არ არის ქართული ოცნების ბიუჯეტი, ეს არის ქვეყნის ბიუჯეტი და ამიტომ უმცირესობა უფრო მეტ პოლიტიკურ პასუხისმგებლობას უნდა გრძნობდეს ასეთ თემებთან დაკავშირებით. ჩვენ შეგვიძლია ეს კომენტარები მოვისმინოთ. თვითონ ის, რომ უმცირესობა არესწრება კომიტეტის სხდომას, შემოსავალ ძალიან საწევია და ნაკლოვანება არის. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამ ეტაპზე თუ შეერთებოდნენ, უფრო ეფექტურად იქნებოდა განხილული და უფრო გაზიარებული იქნებოდა ყველა შენიშვნები, რაც აქვს უმცირესობას. სხვა მხრივ კომიტეტები გუშინ დაიწყო და დღეს დილიდან 11 საათიდან გაგრძელდება და რა თქმა უნდა, აქტიური მუშაობა იქნება. დღეს განიხილება საპროცედურო და იურიდიული კომიტეტების გაერთიანების სხდომაზე, სწორედ ბიუჯეტის საკითხი წარმოდგენილი იქნება მთავრობის წარმომადგენლის მიერ. უმცირესობა რამდენადაც მე ვიცი, დატოვეს ქუთაისი, ამჟამად არ იმყოფებიან და ალბათ აქედან გამომდინარე არ მიიღებენ მონაწილეობას, თუმცა კვორუმი მაინც საკმარისია უმრავლესობის წარმომადგენლების სახით კომიტეტში და მე ვფიქრობ, რომ მაინც შედგება ეს განხილვა. თავისთავად, როცა მე ვამბობ, რომ ნორმალურია, რომ ნაციონალური მოძრაობა გამოხატავს თავის პოზიციას ამ ფორმით, ეს უბრალოდ არნიშნავს იმას, რომ საქართველოს პარლამენტს გაებუტო. აქედან გამომდინარე, სახელმწიფო ბიუჯეტი ეს არის არა ქართული ოცნების ბიუჯეტი, არამედ ასევე ქართველი ხალხის ბიუჯეტი. ასე რომ მე ვიმედოვნებ, რომ ისინი იმ კვირას მობრძანდებიან, გააგრძელებენ თავიანთ უფლებამოსილების განხორციელებას, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ისაც ხალხის განმავლობაში ცრუდ ღაღადებდნენ, რომ ჩვენთვის მთავარია სახელმწიფო ინტერესები, მთავარია ხალხის უფლებების დაცვა, აღმოჩნდება ტყუილი. ბიუჯეტის საკომიტეტო განხილვა გაგრძელდება 12 ნოემბრამდე, უკვე 13 ნოემბერს გავა ის საპარლამენტო სესიაზე. და კიდევ ერთი თემა, რომელსაც ჩვენ დღეს ჟურნალისტები ველოდებით პარლამენტში, არის სახალხო დამცველის პოსტზე წარდგენილი კანდიდატის ნინა ხატისკაცის ვიზიტი. პარლამენტში ის ხვდება უმრავლესობის ფრაქციის წარმომადგენლებს. შექმნილია ერთგვარი სამართლებრივი კაზუსი, რადგან ჯერ კიდევ ძველ სახალხო დამცველს გიორგი ტუღუშის პარლამენტმა უფლებამოსილება გუშინ ვერ შეუწყვიტა, თუმცა უმრავლესობაში იმედოვნებენ, რომ შემდეგ სხდომაზე მოხდება მისი უფლებამოსილების შეწყვეტა და 23 ნოემბრამდე გიორგობამდე საქართველოს უკვე ეყოლება ახალი სახალხო დამცველი. ამ თემით და ახალი კომენტარებით ჩვენ უკვე შემდეგ გამოშვებებში დაგიბრუნდებით. დიდი მადლობა თამარ ჩიხლაძე საუბრობდა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში.